Ukkissan mı bitiyor kırmızı? What's to be the browser sheet yaradan browser sheets mı kırmızı? Squad master sheet. Sıkana kleba guak da rakleba. Eseti event yari Ice World is. Როგორ ვითამაშოთ Ice World-ზე? საინტერესოა. ალბათ Play-სო დავაჭერ, ჩაერთვება. მოდი ნახოთ, აბა Play-ს მიჭერით, ჩაგვირთავს უბრალოდ Ice. არა, რაღაცა არტიულია. Okay, თემას გავტესტე, თურმე ეგრე არ არის. ახლინა შევდივართ. Თურმე Ice Spirit-ი მაინც ჩდება ნებისმიერ მაპზე. ამიტომაც მოდი აქედან Wizard-ით დავიწყოთ, იმიტომ რომ Ice მინდა და დავარმილიყო და ორი ცალი კაი ამბავია პრინციპში. აქ მარტივას მოგხსნით ამათაც. აი ესე. შა ფულიც გვაქვს. გავხსნათ ახლა ჩვენ ეს ჰივი არა ბო გავხსნათ ბების მოკლაში ისევ დაგვეხმარება ბო ოო ძალიან მალე ვისება მალე მალე ამ ყუთს მივასროთ კაი წავიყვანოთ ისო ბო ნავიღოთ ეს ყუთიც ო ესენი შევმოწმოთ ხოლმე ქვიშები აქ რა ხდება ზოლოგი წევს ძალიან კაი ხო მაგრამ მე სამი კაცი თუ არა ოო ბომბზე არ უნდა გადაგიარა კაია მოხსენით ერთი მოწინააღმდეგის ერთი კაცი სუკათმები ხავს არა პრიმო იყო სხვადასხვა საკმაოდ ძლიერი ვიღაცა გამოუვიდოდა ჩარში ვარ წავიდა ეცადოთ აა მოდი აქ ხო აღარ გინდა კაია წავიდით მაშინ ჩვენ აქედან ოპა ეს რა არის აი სპირიტი აჰ ერთი ცალი ერთი ვიღაცას ვიღაცა ჩაითვალა მოკლა იმიტომ რომ გვიან მივარტყი აა ვიღაცა ჯესი ყავს და პიტები ჯესის თუ რენტით მოკლა ჩეთერია რა აი ეს უნდა მოგივიდეს როგორც ჩანს აი სპირიტი მაგრამ არც ისე მარტივი ამბავი ეგრე ამოგივიდეს რო ვიყოთ აქეთ შევიპაროთ აი ესე ეს მოხსნათ ვოუ რა სოკეთე აა მეც მაგ ფრი დავიდა აა ვერავის ოძლია რა ისე პრიმი იყოს ოპო, რა სოკეთი, აი სპირიტი ვერ გიღისება. მობაიკ შეგვიძლია მოუკლოს. მოუკალით. აჰ, ტრეიდერი მომკლეს. აჰ, ყველა და მიხოცეს. ვერც აი სპირიტი ვერ ნახეთან. ოი, აი სპირიტი. აი სპირიტი მაინც მოუკლა. აი, გამონადგურეს. მაგრამ არ უშავს, თავიდანვე არ ვაპირებდი, უბრალოდ მინდოდა მე ჩვენ მინდა რომ თამაში ესე შეგვიძლია აი სპირიტის ნახვა. თავიდან მე სხვანაირად ვაპირებდი მე მაგ აი სპირიტის აღებას. და როგორ აი ხა ვიგაჩვენებ. შევდივარ ჩოპში, გავდივართ ბოლოში, ვამოწვეთ რა უნუბი ქონდა შეწერილი და ესეც არის. ენთას მივცეთ, მაინც შევამოწვეთ ხოლმე რა. არა გვერიოს, შეგახსენებ თვის ბოლომდე გვაქვს დროუბს. აი ეს კოდი არსებობს თვის ბოლომდე. თვის ბოლოს უკვე კოდი აღარ იქნება. ჯერჯობით ესეთი ინფორმაცია მომოდი თუ მოუნდება და ჩვენი ახალი ბრაუსტარს დაგვიტოვებს დიდი ხანი არ ვიცი ბრაუსტარსა სუპერს მარტო სკვად მასტერში ედა მაგითა ესე იგი აი ესეთი რაღაცა მაქვს სკალარად გონი შენერი იქნება ეგ არის 40000 კოინი და 10 chest key შენი რა თიმშავა SMS მოგვიდა 100 ცალი ვიყიდოთ აი სპირიტი და კიდევ 100 ცალი ვიყიდოთ და ესე დაიმაქსა ჩვენი აი სპირიტი მთლიანად 200-ზე წავიდა დავიწყოთ. არა, 200 არ დაიმაქს, მე ნუ ნელა მოაკდება. ნახოთ რა რა გამოგვივა ეხლა 200-ით. პირველი კომონის ახსნა. ოუ, რეირი ამოვიდა, ახალი რეირი. ჯესი დავაგდეს პირდაპირ. შენი ურატა მოიხოდა პირდაპირ აკაუნტი. შეუჩერებელი მოხდილობა. ბიგ რეირი. ჯესის გაძლიერება, პემის გაძლიერება. ჯესის გაძლიერება მაგარი იქნებოდა ისე. ოპა. ესე იგი ჯერ 3 5 გავხსენით და კიდე გვაქვს გახსნის ამბები. სამამდე მივუვალთ. ნახოთ ერთი ამდენის გახსნა შეძლოს. მე 4 5 ბიგ რეირი ყინულოვანი ჯესი მშვენიერია. მოკეთ ეს ჯესი ჯესი რა უბიძრება იყო. მე 5 5 თუ მე 6-ე. ოპა, სულ ბევრი ბევრი ნივთები ამომდის. კაი 1 2 აი 4 5 6 იყო, არა ხარ მე 6-ის გახსნა. წავიდა. ოპ. რეირი ბიგი. ახალი ყინული კაცი რა. არა, ახალი არ დავარდა, მაგრამ ჯესი პიდაპი კლასიკი მიყოლება. წავიდა ესეც მე 7-5-ის გახსნა გვაქვს. ეპიკური 5. აუ, ბარბარიანი ხათაშორის გჭირდება, ხათაშორის გჭირდება. ხახო თქვენ კიდე ისე გჭირდება, ლაიკები გჭირდება და ამიტომაც მე ლაიკით მარემ ვიდეოს აი ეგ დაბლ იქნება, მეკლიკეთ ლაიკს, გლაქს და გავიშვით გიჟობა ვიდეოების გაგზელდება ხოლმე ახსე რა. წავიდა, ესეც მივახსნათ. ესეც მერვე 5 გამოდის, შეიძლება ვიღეთ ხო 8 არის, აბა ერთ გადავთვალოთ.
1 2 4 5 6 7 8 5 და მეცხრესთვის გვიდა 45 აი სპირიტის მოკვლა. ძართული ამბავია. კოინებიც აღარ მაქვს, მაგრამ მოიცა გონი მაუს. ჯევერა ბოლომდე, მაგრამ აი ეგ შეგვიძლია ჯემების აღება. მაგას ვიზავთ იქამდე ჯესის მივაკითხო, თო აქ რა ხდება? რამოდენი რაღაცა ჯესი ავიღეთ და პიდაპი კლასიკური ვერსიაზე გადავედით. ჯესი რაღაცა ისა ხო თქვენსო ისხლიტავს ეგ აქ კლასიკურ ვერსიას დამატებული. ძალიან კაი, ძალიან კაი. იქითაც აუდიოთ უკვე. პრიმო კლასიკი არა, კლასიკი მე მყავს, გაიგანია. პემი, პემის ყავს კლასიკი. უბრალოდ რა შეება კლასიკი. ამ ზონას არ როტყდება და ჰილავს ეგ წინა ვიდეოში იყო პრინციპში. კლასიკ შელი, არა ისა სუპერ შელიზე გადავდივართ, ხო სუპერ ქვია. თუ რა ქვია, ხო სუპერ შელი. მესამე დონის შელიზე და რა შეება? ორჯერ ისვრის სუპერს. Shoot second bar. ჰერ ნორ ჩოლუბი დაწყვისას ორჯერ ისვრის. ზონგიშობა რაღაცა იქნება ეხა ის რა მოგივიდეს. თამაშის პერიოდში ეგეც საინტერესო ასტესტი გამოვა. ბარბარიანი, როგორც იქნა ბარბარიანის კლასიკი ვერსია. კი არა და სუპერ ვერსია. აი ესეთი კლასიკი და ესე ჩვენი რა შეება? ჰილს თენდი კვენ როცა არ ჩხუბოს სიცოცხლის იმატებს დგას და სიცოცხლის იმატებს ავი ვიჟი მოდი ახა ოპარო სერიოზული ბზოლები მიდის ბოზზე რა შე ბოზ ცოტათი უბრალოდ გადავიყვანე კლასიკი გავააქტიურეთ უკვე აქტიური ეპიკის გახსნა კიდე აუ რამდენი გახსნები ჩავატარეთ ამ მოკლე მონაკვეთში ეხლა მაინტერესებს ამ არმიით რისკს გაკეთება შევძლებ და კიდე რა სწავორია წარა უნდა მოვაგროვოთ ორი შემიძლია უკვე და კიდევ 4 მაქვს წინ, 2 სალს კიდე აქედან ავიღებ. მოკლედ სერვიზული ამბები ექნება და ფიქრობ ეხა 20000 კიდე რომ მომიგროვდება, მაგითაც ხო არ ვიყიდო აი ისი. ნახოთ, ნახოთ რა იქნება. ლაიქები გამოუშვით, ხო თუ მოგწეთ ეს შედეგი შევა ვიდეოების კვადბასტერისგან. და კვადბასტერში ისო გავაგზავნოთ კვადბასტერი. კიცუნე დავაგდეთ. ოუ, ბრო, პიდაპი ავაფიქეთ იქაურება. ქუშას გადავიარეთ, ბომბი იყო, ბომით ეს ავაფიქოთ. ეგარი ფულის გამოვიტანოთ. ესეც იქნება, ეს იქნება აქ მოვიერბინოთ ეხლა. მოდი ბარბარიენია ვიღოთ ცოტა. რა გიხმარება სიჩქარეებში? ოპ, აი ესე გაფუჭებული ბუჩკიც გიხმარება, ხო? მაგის იმედი მქონდა და ეგეც არის. აუ, ამათფა განადგურე, სანამ იქით აკეთებოდიალობ. მოდი ბო იყოს ის ჰევი, რავი, რა რეტყობულად ისწრის და მეც არ შევა. საინტერესოა თარფერი არ არის. ისე ბო ავიღოთ. გავუშვათ ბოს ფიუჯენი, მარტივოთა მოხსნათ ესენი. აი შეახაც აუფაითოთ ცენტრში შევიდეთ იმიტომ რომ დიდი მობების მოკლ ძალიან მარტივად შემიძლია ხომ მე ბარბარიან კინგი პიდაპი კლასიკური ვერსია თან ატომაც არა დიდი მობები არის აი ისინი რაღაცეები გოახაკ რაღაცეები ოპა ინა გამომუხო ცეგუნდი ძალიან კაი ო აი ისი ეგარი აი სპირიტი ჩვენი პირველი ო რა გეგონა აბა რო გექნებოდა შანსი ჩემთან ბრძოლის არანაირი. ოპა. რა გამოიყენთ ეს მომენტი. რა ვერ მისროლე? ყველაფერს ესროლა იმის გარდა. ეგარი. კიდე გატარჩა. მე ხათავები? ეს რა? ყველაფერს ესროის პატარა რაღაცებს უყრის. ეგარი ძლივს. ძლივს გავანადგურე უბრალოდ ეს. ოპა. აქ ის ავიღოთ. ე, შემიე, ჩემი ეგა. შენც არ მიგეყოლო, ხილად იყავ. ინა მიგეყოლო? რას ვიტყვი? მიყოლებაზე ასიტყვი. გონი ბარბარიან კინგი მეხმარება მაგას. ერთი გავტესოთ აბა მაგის კლასიკი როგორ მუშაობს. როდგანაც აბა იხილება, ხო აი დგას და სიცოცხლის იმატებს. სერიოზული ვიღასა. ჰოპ. ბომბიკიდან არ გაგვიქცეს. ჰოპ. ოო. ბომბიქსა? აიო. ლოუტარჩა. ტანკი საგარყავს. ის ვინ არის? მოდიაკ. მოდიაკ, ჰილინგი ვაიმე ვიღაცა მომიკლე სანამ დავიხილე. აх, რა შორს მიდის? ვერ დავეწიე რა. აх, არა და გუნდის გამე, პრინციპში ვინ მომიკლეს ყოლტი, ხო? ყოლტი მიდი და პრობლემა პია ვიღოთ მოდი. არ და აშკარად ჰილერი ჯობდა მიღო, მაგრამ არა უშევ. დავიდე წავიდე. გონი ჰილერი ჯობდა ხო მანდას იტყვით. თითქოს ბი ახლა ვერ გამომადგება ვერფერში, იმიტომ რომ ბის ის პატარა ხავის რაღაცები თუ არა უკრიფე. იდეთ არაფერშება ხოლმე. ოპა, ორი სკილიო და მაგ ძალიან კაია ეგა. აქ შემოვიწიოთ, კაი ისე ვიავიღოთ. აუ არა და
მაიკიც მაგარია მია, მაიკიც მაგარ პრობლემებს უკვე ხომ ემოციონდიქს. ოუ, ბრო. ჰაჰო, გაუანად გურეთ ეგ ვიღაცა. ეს რა არის? ჯემებს საიდან შეულობ, ე? საიდან მაგდენი ჯემები შენ? ვინ მოგცა? ო, პასკალეტონები დავასპაუნეთ. ესე ჩვენები, სკელეტონის ასპონება იმჩევზელი, კლასიკი და სუპერ ვიჩი რომ ყავს. ეხლა კიდე შემიძლია. აუ, და გადავაგდოთ იქით. შევებრძოლოთ აკბარე. აი, სტანკი მოხსნათ. ოპაც. ჰეი, რა ვერ მივახციე პირველ ადგილს? ამ ხილათი მისტრებს ხო არ გადავ. შეუძლებელია მგონი პირველის მიღწევა? არა, შეუძლებელი. ოპ. ოჰ. აი, ჯემები ჩვენია. ეს უნდა მოიხსნას. ტანკი უნდა და კიდე. აუ, 200 მისული. აჰ. ნარა, მე მივახცი პირველს, მაგრამ ზანგი შებობძოლა გამოვიდა. მეორე ადგილი მივიღეთ რა. ოპო, პლუს 4. წესი რაღაცას საულები უნდა გვიოს, აბა. აი. აი, სპილიცი ერთი წელი მოხსენით. როგორც ჩანს, მაგარი რთულია 200-ის მოგროვება, კიდე და 100-ის განსაკუთრებით, ხო? მეც ერთი არის სპილიცი. ო, ერთი მოგვებატა ზუსტად. ნეტა თითოში თითო არის შანსი დავაგდოთ, მეგითი მაინც. კოლტი დაგვიგდეს, ბეიბი კოლტი. გასაღები მოგ შეხოთა შორის ძალიან კაი. უკებში რა გვაქვს? აჰა, ამის გამოყენება. დავიდა ვიკ ქვესტი. ო, მალე 5000-ით გვექნება. 100 ჯემი უნდა აკრიფო ეგეთი ქვესტი. 4000-ით აქედან. გავხსნათ ბარი. მეტი ჯერ ეს ცეც ჩავატაროთ. ოპ, ეს სადაც წყვისი გვაქვს. ქვინით ვიწყებ პირდაპირ. ოპ, მარტივ ესეთ და სკოინებია გაშემ. აი, ეს ის არის, რო ვერ ვიშავე ვერანაირად ერთ-ერთ ვიდეოში. წინა ვიდეო იყო, მგონი? რო ვერ გავიგე, როგორ დამივიღო ის ბეჭედი მაემინური. აი, და კიდე ტრეიდერი, კაია რო პირდაპირ ამომივიდა. კიდე ხო რა მომივა? მგონი იმ ოფშენს. აა, უნდას. აი, ესეთი ახალს გავაკეთე. აქ ისე გავაკეთოთ. ლომადი ჯემები გვაქვს უკვე. ოპ, ოპ, ოპ. ის დავყარეთ. აქ ვიმარტივებს ხორებას. ოუ, ფაიტის მომენტი. დიდო ფალი მაგად გვეხმარება. მაგას უკვე თუ ქვინი არ გაქვია მაგას. თუ არჩი, ხო არჩი ქვინია პრინციპში. ქვინი არ არჩია. გენიალური ამბავი ჩავატარე. ოპ, ეს ჩვენია. მაგრამ არაფერი გამოვა თუ მაინც ბეჭედი არ ვეშავე. ოჰო, ეს მაგარი ფიუჟენია გობლინ, სუპერ გობლინს. ფიუჟენის დროს 15 კოინსო მიმატებს ზევიდა. მოდი მაიკი წავიღოთ. ოუ, ჯესი უნდა გამომეცადა. იქნებ ეხა იყო შანსი ჯესის ამოსვლის. ოპ, ჩავიდა. ეს უნდა ჩავატარო. ოუ, აი სპირიტი. აი სპირიტი უკი. ე, ჩემი აი სპირიტია. მინდა იყო არ ვიცი, მაგრამ მაგარი ბძოლა კი ჩავატარეთ აი სპირიტის გამო. აუ რა, ყველა სესროლა იმის გარდა რა. ეგ ძალიან ცუდი არის ხო, მეგრელი ხდება. ჩამოვირბინეთ მაიკი. კიდევ სკოპული ვარენ. მარე მოდი იყოს ტრეიდერი ისევ. გამოგვადგება აშკარად იმდენი ჯემები აქვს. ა პირველზე ვარ. აი ის ეგ როგორ დაიშუშავ ეგ? რანაირად იშავე? რაკაცნი ის მიხედვით ანი და საინტერესო რაღაც. სადვიშო. დავიდე მივიწიეთ. აა, ვიღეთ დაინამაიტი. მაიკის ძალიან მაგარი არის, აი დიდ გუნდის ძინავამდე როცა ხარ, იმიტომ რომ რამოდენიმე სერტად უტყავს და აი დაბლ სიცოცხლიანებს უცებო ხსნის რა. და ეგეთი ამბებში მაგარამებს ატარებს. მაიკი. ჯესი, როგორც იქნა. ოპ, დავაგდეთ ჯესის ტურენტიც. დაგვეხმარება აქეთ მოხსნებში. ოპა. ოპა. ჯემებიც ბოლომად მოვაგვარეთ. მოდი აქ დარჩი ჩვენ. ჩვენი პოზიცია. მე ჯემების პრობლემა არ მაქვს. ფული თუ არის, ჯემებიც არის. ოპაც. აი ეს. ბოლომად მოდი ჯემები. კიდევ ჯესი დავსვათ. აუ, მაგარი ტურენტების ამბები გქოქა. ბოლომად ვაყრევინებთ. ოპონ, იქ გამოხუეთ. ერთადერთი ძალიან დიდი პრობლემა მაქვს სიჩქარეს და აი მაგას როგორ უნდა მივხედო? ეგეც საკითხავია. ოპა. ოპა, აი მაიკი ატარებს. მაიკი ატარებს.
Майк уртхи мити тиламете. Майк гандат гуре. О, кайса. Сад мирпис. О! О! Чеми якауруба. Ау, майнц амахеймент. Ау, ის და მივარდა ბეჭედი. ბეჭედი ეგ და იქ და იმენაირო. ოკეი. აი საერთოდ გადამიგდო. ო, ნაიჩი. ა ყოველი ნებისმიერი გახსნის დროს გვაძლევს. ჯესი. ტურენს ნებისმიერი ყუთის გახსნის დროს აგდებს. მაგარია. მაგრამ მესამეზე მოხდი. ტოპ 3-ში შევეძებს შეხას. ო, ორი მისე შევასრულეთ. გონი ერთი დამჭა 5000-ისთვის. ამდენი იყო დარჩენილი. ოპ. ეპიკი. რვა ცალი ხوار გადაპარჭერ ქვინა. დაჭერია ქვინა. ამიტომ ერთი ცალი დაგჭა. Blue power box-ი რა არის? Brick open for blue power up box. იქ რა უბიტური. აი ზეა. 1800-ის მომწიმა. კაი მოდი აი სპირიტი ვიყიდოთ კიდევ. აი ეს გიზი ჩავატაროთ 20. ერა და 100 კიდევ ზევიდან და ნახოთ ამ დენის გახსნა შევძლებთ. 8 იყო ხო? 2-ს მინიმუმ ხსნით. წავიდა. აო, რეირი არ არის ხო ისა? ჰოგიც რო კონდეს კაი იქნება, კაი ამბავია ბიჭში. ობაც. ახალი არა, მაგრამ 11 ჯესი, ჯესი ღოძია. ცოტა გჭება, ბლომადაა პრინციპში. მაგარი რთული იქნება მაგის დახურვა. დავიდა, გავუშვით ესეც, ესეც გავუშვით. ნენდელა მაპისკენას ხურავ 65 ლეველზე ვარ. ო, პინატი გვაქვს. წავიდა ტრეიდერი დავიწყე პიდაპი. აი სპირიტი არის აქ. მაგრამ ჯერ არ შევებძოლებ. ჯერ მინდა რომ ძალა მქონდეს, რომ პიდაპი უცხო დავამარცხო. აი ბო, ჩვენი ერთი ვარიანტია. დავიდა. სხვა საერთოდ დაუმისნა. მე გადავები რატო შეიცვალე სამიზნე? მე გადავები, აუ ესო გაქცეულიყო ხა, რა ცუდი იქნებოდა. ძლიის ნაშოვნი რაღაცა და პიდაპი რო გაქრებოდა. წავიდა, პინატი გვაქვს. გონი ამას ყველა ვარიანტში უმარტივესად ვიგებ. პირველი ბრძოლის სიტუაცია და განადგურებით ასრულება. ოხ, სამი კაცი დარჩა. ოპ, ორი კაციც. ერთი კაცი გათამი. და ეგ არის. პირველი გამანადგურებელი დარტყმა მივაყენეთ. აა, ყუთი არ არის, იქ მელოდები ყუთი რა იყოს და მე არ არის ყუთი. ო, ეგ არ უნდა გექნა. ეგ ყუთი თავიდანვე ჩემი იყო. ო, ისიც უნდა გავანადგურო, ხო არ გადავა. აუ, ეგ ყუთიც ჩემი იყო, თორე მოგცემ. გაი, მძლივს ავიღოთ ყუთი. ძლივს უბრალოდ პემი ავიღოთ, იყოს პემი. იყოს პემი და დიდათ ყუთი თუ არავიღეთ არაფერს გუშება, მაგრამ იყოს. ა პრობლემა. ძალიან ბევრი ამბები გაქვს. ვიზარდი წავიღოთ ორი. ორი პოიჟენური სპეციალური მაიმუნობა ვატაროთ. როშ შევძლოთ ეგ ამბავი. კაია. ტრეიდერის ფიუჟენი არ მაქვს ამდენი ხანი და კაი იქნებოდა, მაგრამ არც გვაძლევს საშუალებას რომ მაგას მივახციო. მე და მაქსიმალურად ცდილობს ეგ არ მოხდეს. უძლიერესი არ გავხდი. ისედაც 100 მოქვს და ჩემიანებს ისა 50-ით ჩამომჩება. ჩემიანი არა. მოწინააღმდეგე 50-ით ჩამომჩება. ეგ ნამდვილად არ არის ჩემიანი. შეიძლება ბევრი ვინმე იყოს ჩემიანი, მაგრამ ეგ ნამდვილად არ არის ჩემიანი. აუ მე ისიც ერთი მყავს. ატობაც ისე დაიმხრა რომ ერთი მე ისიც მეტი არ ამოვიდა წესივე. მოდი აქ ისე დავაყენოთ. შენი შენიერის აბზოლუ ტერიტორია შეგვინ. ნიშნ. დავიდა, ხა ჩავატარეთ. იბინ, ვერბინეთ. ოპა, ის ნახე, თითქმის მოკვდა. მოდი, ბარემ დავასრულოთ, აი, ისე ეგარი. ჩემ მაგიროს დაასრულო მივეთი. ოპა, ესეც ეგეთ ვარიანტია. ო! ფიუჟენ ვიზარდობა, კაია. ოპ, ფულიც პლომატა. აქ შეიძლება უკვე სერიოზული ფაითები ჩატარება. ა მოხოცოები ჩატარება. რა მაგრა გადამირჩა, მაგრამ კაიჯუს მოშორება შეგვიძლია. ძალიან მარტივა თან. ნახე, ნახე, ნახე. ხოგი იყოს. ო, ვო, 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 კრა ჯემები იყრება. 300 ჯემზე ავედით. იმედია ის მისია შესრულება. ვერც გავიგე რა მისია, მაგრამ იმედია შესრულებულია, იმიტომ რომ 400 ჯემი და მისია რომ ვერ სრულდებოდეს, არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. ჩადმოდი ხარ, ძმაო, ტყუილოდ კი არ მაქვს. აა,
გამბაყნევი და 40. თურმე მაგარი სუსტია. აუ, გონი ის უნდა გამიხსნა ეპიკ 5, რომ ეგ მისე შესულდი. პირველი ადგილი კი მივიღეთ, მაგრამ მეტი ვერაფერი, ხო? აა, შესულ, აა, ჯემები შევასრულე. 4000. ოო, 4000 კი არა. მეგა მებრძოლი შელი მივიღე. ქვესტები. არს ბლუ პაუერ აპ ბოქსი რა უბიტურება. ოო, ჯესი დავიწყოთ მიდამ. ოჰ, აიში. ორი აიში. ხო არ გადავ. წასაკეთებს ის. ვერ ამღამებს აი სპირიტი როა. ო, ბლუ რაღაცა გავხსენი, როგორ ჩანს, აი სპირიტი იყო ის ბლუ რაღაცა? მაინც ვერ გავიგე რა იყო, მაგრამ შევასრულე. ო, კიდევ აიში. ორი აიში გავხსენი, გამოდის, ხო ის მესამე იქით გამექცა აშკარად. ის მეც მოხსენი. შეიძლება მეორე უნდა მოხსნა მერე. ის აიში. ო, ტრეიდერი კაი იქნებოდა რა და. მაგრამ მაიკის კაი ორიენტია. ო, აიში ვაკარის, აიში. სამი აიში ერთ რაუნდში. თურმე ნახე, როგორი იხმლიანობები შეიძლება მოხდეს. ძალიან მაგარია. წავიდა მეივისი მითა მაგა ბარბარიან კინგის შანსები ძალიან დაბალი იქნება. შანსები რო არ იყოს დაბალი, მეივისაც წამოიღე, აი მეივისაც აკავა. ტრეიდერი შეიძლება და პრინციპში, მაგრამ არ მგონია რომ გამიჭიდესა. ძალაზე უფრო მიდიო რა ხო ვიდე ფარმინგზე. ერთ ცოტას გავაფარმინე უბრალოდ მეივისას რაღაცა გადამწყვეტა მომენტებში. ეს ის ამბოა ეგეთ ფლიენას ეგარი ფული გოკ შენერია ფული რო აი ამბობს აქ აი ეს ჩვენი ფიუჟენური მეივისობა. ო ის აშები რატო გახარდა ატენო აკე ტუდ გახარდ აფკაზია. ო ო მომიკლეს აх ხوار გადაო აფკა მომიკლა ვიკაცა მომიკლა აფკა მაგრამ ეს ფიშა ეს ის ხომე მაემუნურა მომა. ო, იყოს ელ ტიგრე. ელ ტიგრე. ვორგინა, აკასინჯო, ელ ტიგრესალ. აი, თუ გინდესო. ნიშნია, სვისებზია. რანდეიმეთ მებძოლე მაგა საერთოდ. ოპ. ვაუ, რა ხდება? რას ვაკეთებ მე ცური ხვდები უბრალოდ. ოგრაიდერი. ელ ტიგრე, ბრო, დაგახტა გიჟივი. ერთი ნახა, აო, აბა რა, კიდევ დაახტა. სამი ნახტო მიჩაატარა ელთიგრე. وين დარჩა? ეგარი. ვაუ, რა ჩავატარეთ ელთიგრეები. ფაქტობრივად ბალან პრევრი ელთიგრე გავათამაშე ჩემ დისკორში თავის დროზე. ეხლა აღარ მაქვს, თუ გამოჩდება კიდე. გასათამაშე ელთიგრეები, აუცილებლად კიდე შემოგდავაზეთ ეგამბებს, ამიტომაც დისკორდზე შემოიარეთ, რომ არ გამოგჩეთ ეგეთი მინორი გათამაშებებიც და ყველაფერი მაგასთან დაკავშირებული. შემოდით, რომ შემოხვალთ იქ როლებს აირჩევთ და გაგიხსნებათ უამრავი ჩათები და მაემუნური ამბები. წავიდათ. აუ, არ მიდის. ეს არ მინდა რომ გამოვიყენო, რ გავა უქმო, ვერ გავა უქმე. აა, კაი, რომ გამოვიყენე, უკეთესი რაღაც დავაგდი. უკეთესე. სიცოცხლის ამბები არ არის. სიცოცხლე ვერ იქნება, ვერ სატოპო არის მიკეთე. ოჰო, ასოკეთებს, ყადონიზე ვარ. აი, გიჟეურამდეს აკეთ. დავიდე. აია. ვინა ხარჩე? ისუდგები. ისუდგები, ელტიგრე მრები მაკეთებინა, პირველი ადგილი. პლუს მისია შევასრულეთ, ყველაფერი დავხრეთ. ნახსი გიჟეურები ჩავატარეთ, უბრალოდ 5 არ მაქვს. ოთია სუსიხდება, ოთი რო წარმაქს მაგარ აღანსები ხდება. მაგრამ მისია შევასრულეთ, დაბლა მე 66-ით გადავედით. ოპა, შენიერი, 15000. ხო, შოპში რო ვიყიდო, რას მივაღწევ აბა? რო ვიყიდო 60-ს გავხსნი და 20-ს კიდე გავხსნი, ისე წავიდე ხო. სიგიჟე, უბრალოდ ამდენი დახარჯე. 80000 კოინი დაიხარჯა ამ ვიდეოში, პლუს დონაციები, სიგიჟეები, კოდი გამოიყენეთ უნუბი. მარტივი შეიძლება კოდი გაჩვენოთ შე. გაჩვენოთ ისე და ისე. აი შედიხართ change, ჩაწერთ უნუბი, enter. თუცა დადონატებთ 3% ყოფილა 5 არა. 3% და მერიცხება. მაგრამ მგონი იმდენიც ვერ დაირიცხება, რომ საერთოდ შევძლომ აქ ტანკის გამოტანა. ამიტომ ეს არაფერი. უბრალოდ ხავი გამოიყენეთ. და რო დავინახო, რომ ვიღაცა იყენებს საერთოდ გამახარი ქანით. რო ვიღაცა რაღაც ფილოს მაიც. წავიდა, გავხსნათ ეს big box-ობა.
ყინული არ გვიორდება, არა რა, შოს 12 იჯესი გვაქვს და ისეთ შენი შემდეგი ხუთი რაც შეგვეძლო გაგვეხსნა, ესეც ნიტა საერთო ჯამში უმომრავი ხუთი გაგვხსენით, აი დახეთ ამდენი ხუთი გაგვხსენით, ამის გარდა კიდე დამატებითები. მოკლედ სერვიზული ამბები ქონა, შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.